Sarcinul reformăstan de caușire pe ca ubrav da irma inașiulis da masca concardului pretenzie bi activurat mușa obicupi, quens a chartului hart, da, tunța rogor suicid ca cu concardul șenișnebi, meras culis mopse șenișnebi. Ჩვენ არ ვართ ჩართული იმ ჯგუფში, რომელიც საპარლამენტო ფორმატის არის, ალბათ გაქვთ ეს ინფორმაცია, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს მოწერილი ხელი შარლ მიშელის დოკუმენტზე, არ ვართ ჩართული საპარლამენტო მუშაობაში და შესაბამისად ამ ფორმატის განხილვებში არ მონაწილეობთ, თუმცა საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის ეგიდით გააკეთეთ რამდენიმე შეხვედრა საარჩევნო კოდექსთან დაკავშირებით, ხოლო სადაც ყველა ოპოზიციური პარტია, ისევე როგორც არასამთავრობო ორგანიზაციები, რომელთა მონაწილეობა ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია ამ პროცესში, იმიტომ რომ მათ ძალიან დიდი გამოცდილება აქვთ ამ მიმართულებით, გაიმართა სამი შეხვედრა, ხვალ არის მეოთხე შეხვედრა, სადაც პრინციპში ალბათ უნდა შევჯერდეთ ძალიან ბევრ ამეზე, ამდე იყო საუბარი ელექტრონულ კენჭისყრაზე, ასევე საჩივრების და დავების განხილვაზე და ასევე საარჩევნო ადმინისტრაციის კომპლექტაციაზე. ჩემი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც არის სწორედ ეს ბოლო ორი კომპონენტი, რა თქმა უნდა ელექტრონული კენჭისყრა ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა ალბათ ყველას ძალიან კარგად ესმის, რომ ადგილობრივი თვითმართველობისთვის სავარაუდოდ მხოლოდ საპილოტე ვერსია შეიძლება შევიმუშაოთ იმისთვის, რომ გარკვეულ რაოდენობაზე უბნების, ასე ვთქვათ, ტესტის რეჟიმში ჩაეშვას ეს ელექტრონული კენჭისყრა და მერე უკვე ვადამდელი საპარლამენტო არჩევნებისთვის, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ დაინიშნება ადგილობრივი არჩევნებიდან გამომდინარე, უკვე მთელი ქვეყნის მასშტაბით შეგვეძლოს ამ სისტემის გამოყენება. რაც შეეხება საარჩევნო ადმინისტრაციის დაკომპლექტებას, რაც პრინციპში ყველაზე ძირეული, ყველაზე ფუნდამენტური რეფორმა, რაც უნდა გატარებულიყო, ამ ნაწილში შარლ მიშელის დოკუმენტი საკმაოდ სერიოზულ კონკრეტიკას წარმოგვიდგენს იმისთვის, რომ რეფორმა განხორციელდეს, მათ შორის ცესკოს დაკომპლექტების ნაწილში, ისევე როგორც ოლქების დაკომპლექტების ნაწილში, თუმცა გარკვეული მოქნილობის შესაძლებლობას იძლევა შარლ მიშელის დოკუმენტი უბნის დონეზე და უბანი არის სწორედ ის დონე, სადაც დიდი წილი გაყალბების მოდის, ეს არის იქ, სადაც ჩვენ ვიხილეთ, რა ვიცი, 5ჯერ და 10ჯერ გადაწერილი შემაჯამებელი ოქმები, სადაც ნახეთ, რომ იყო ძალიან ბევრი გაყალბებული ხელმოწერა, რომელსაც მე ამტკიცებდა ქართული ოცნება ირაკლი კობახიძის გამსმენია, ძალიან ხშირად, რომ აი ჩვენმა წევრებმა ყველგან, ყველა უბანში მოაწერეს ხელი შეჯამების ოქმებს, სინამდვილეში ძალიან ბევრგან მოხდა გაყალბება ამ ხელმოწერების და ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული და ძალიან ეჭვმეპარება, რომ თუნდაც იმ საგამო ძიებო კომისიაში, რომელიც ქართული ოცნების უმრავლესობით შეიქმნა პარლამენტში, ამის გამოვლენა მოხდეს. ამ ყველაფრის პრევენციისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ უბნის დაკომპლექტება მოხდეს. თქვენ რა პოზიციაა უბანთან დაკავშირებით და როგორი არის თქვენ შემოთავაზებული ვერსია? დიახ, ეხლა რამდენიცაც ჩვენთვის ცნობილია, ქართული ოცნება აპირებს, რომ ცესკოს და ოლქის დონეზე გამოყენებული ფორმულა გავრცელდეს ასევე უბანზე, ანუ უბანზე ყავდეს 17 საარჩევნო კომისიის წარმომადგენელი, რაც მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრია, მათ შორის რესურსების თვალსაზრისით და ლოჯისტიკურად ზოგ უბანზე მართლაც არ არის საჭირო ამდენი წარმომადგენელი. ეს არის უბრალოდ მათი მცდელობა, რომ პარტიების მიერ პარიტეტის საფუძველზე წარმოდგენილი პარტიული წარმომადგენლები დააბალანსონ ეგრეთ წოდებული პროფესიონალებით, რაც ხშირ შემთხვევაში წარსულში იყო არა მართლაც პროფესიონალი კადრებით დაკომპლექტებული პოზიციები, არამედ სუსის მიერ კომპლექტებული პოზიციები, ამ სიებს გადასცემდნენ ხოლმე შესაბამის ქართული ოცნების ოფისებს სუსის წარმომადგენლები და ისინი უკვე აძლევდნენ ოლქებს და ასე ირჩევდნენ ოლქები ამ ეგრეთ წოდებულ პროფესიონალებს. ამიტომ კი ძალიან მნიშვნელოვანია ფორმულა, ძალიან მნიშვნელოვანია რიცხობრივად, ასე ვთქვათ, როგორ იქნება ეს გადანაწილებული პროპორცია პარტიებს და პროფესიონალებს შორის და შიგნით პარტიებს შორის, მაგრამ რა პროპორციაც არ უნდა იყოს, ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც არის პოლიტიკური ნება და ის თუ როგორ მოხდება შემდეგ იმ რვა ეგრეთ წოდებული პროფესიონალის შერჩევა. იმიტომ რომ თუ ისინი ისევ სუსის კადრებით დაკომპლექტდნენ, ბუნებრივია იმ 9 პარტიის წარმომადგენელს, რომელიც ახლა პარიტეტის მიხედვით ეკუთვნის სხვადასხვა პოლიტიკურ ბარიერ გადალახურ პარტიებს, მათი ყალებში დაბალანსება ასევე ასე ვთქვათ მოხდება სწორედ პოლიტიკურ ნებას გულისხმობს. პოლიტიკური ნება არის, ეხლა მაგალითად ჩვენ როდესაც ექსპერტებთან ქონდა ხოლმე ამ თემებზე საუბარი და მეც სიმართლე გითხრათ არჩევნებზე ძალიან დიდი ხანი ჯერ კიდევ 2004 წლიდან
Mușaop, ყველაზე მნიშვნელოვანი დიახ არის პოლიტიკური ნება და პრინციპში პოლიტიკური ნების საკითხს ბოლომდე კანონში ვერასოდეს ვერ გაწერ. ახლა მაგალითად შვეიცარიაში, სადაც ყოველ მეორე კვირას რეფერენდუმი ტარდება, სწავლობდი და მუშაობდი და გაკვირვებული ვიყავით თავიდან პირველ თვეებში, როდესაც ადგილობრივ გაზეთებში ხედავდი, რომ პრაქტიკულად ყოველ მეორე კვირას რეფერენდუმი ტარდება და იმიტომ იქ არის პირდაპირი დემოკრატია და მართლა ყველაფერზე, არამხოლოდ ნაციონალური დონის საკითხებზე, არამედ ლოკალური, ადგილობრივი დონის საკითხებზე, აი detaliile ზეც კი როგორც არის მაგალითად სად მოეწყოს რაღაც ავტოსადგომი. Აბსოლუტურად ყველა გადაწყვეტილებას იღებენ მოქალაქეები და შემდეგ პასუხისმგებელიც არიან ამ გადაწყვეტილების და თანამონაწილენი არიან, ასე ვთქვათ, ქვეყნის მართლობის ნაციონალურ და ადგილობრივ დონეზე, მაგრამ სულაც არ არის იქ ძალიან დეტალებში გაწერილი და რონახობ საარჩევნო კანონმდებლობას, როდესაც არ არის დეტალიზებული, როგორიც საქართველოშიც კი შეიძლება იყოს. ამიტომ პოლიტიკური ნება არის კეთილსინდისიერი ხელისუფალის მხრიდან კანონის კეთილსინდისიერად შესრულების საკითხი. Და ასეთი ხელისუფალი ჩვენ არ ყავს, ამიტომ აქ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ის, რომ ოპოზიციასთან ერთად ჩვენმა ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციებმა და რაც კიდევ უფრო მნიშვნელოვანია ჩემი აზრით, იმიტომ რომ მათ მაინც სხვა წონა გააჩნიათ, მათ შორის ქართულ ოცნებასთან პოზიციონირებაში და ეს გვაჩვენა მათ შორის შარმიშელის დოკუმენტმა, რომელზე ხელმოწერაც არ უნდა და ქართულ ოცნებას, მაგრამ საერთაშორისო წნეხმა აიძულა სწორედ ხელისუფლება, რომ ბოლო-ბოლო ხელი მოეწერა ამ დოკუმენტზე. Ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ერთგვარი ერთიანი ფრონტის შექმნა იმისთვის, რომ ეს მოლოდინი არსებობდეს მათ მიმართ, რომ დიახ, ის რვა ეგრეთ წოდებული პროფესიონალი წევრი უნდა მართლაც შეირჩეს პროფესიონალური სტანდარტებით, რომ ეს პროცესი უნდა იყოს ღია, რომ ეს პროცესი უნდა იყოს გამჭვირვალე, რომ სხდომები უნდა იყოს საჯარო, არაერთხელ მივსულვართ საუბნო კომისიის წევრების არჩევნების დროს სხვადასხვა ოლქებში, ეს მე მგონი საზოგადოებასაც ახსოვს და საერთოდ ხურავენ ამ სხდომებს, არ გიშვებენ შიგნით, არ აძლევენ მედიას იმის საშუალებას, რომ ეს პროცესები გაშუქდეს და სუსისგან წიასგან მოწოდებულ სიებს ამტკიცებენ უბრალოდ. ეს რეფორმა ამას არ უზრუნველყოფს, რომ ვთქვათ, ეს პრობლემა მოიხსნას, რასაც ახლა საუბრობთ. Ვერ უზრუნველყოფს, თეონა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ არ იქნება პოლიტიკური ნება, ეს პოლიტიკური ნება არ ექნება ბიძინა ივანიშვილის რეჟიმს, რა თქმა უნდა, ამის ილუზია არავის შეიძლება ჰქონდეს. Მაგრამ თუ საერთაშორისო პარტნიორები იქნებიან ოპოზიციის და არასამთავრობო სექტორის გვერდით იმ თვალსაზრისით, რომ ეს წნეხი განახორციელონ ხელისუფლებაზე, რომ მან კეთილსინდისიერად მოახდინოს ამ კანონის ინტერპრეტირება, გახსნას სხდომები, იყოს მეტი საჯაროობა, იყოს გამჭვირვალობა, ვადები მეტი მიცემული იყოს ადამიანებისთვის, ხანდახან აი მაგალითად გამოაცხადებენ კონკურს იმისთვის, რომ ესა თუ ის კომისია დაკომპლექტდეს და მეორე დღეს უცებ დაიხურება ეს კონკურსი და აღმოჩნდება, რომ 30-მა ადამიანმა შეიტანა საკუთარი განაცხადი. ეს ხო წარმოუდგენელია, ხო წინასწარ აქვთ აბსოლუტურად ყველაფერი ორკესტრირებული. შარმიშელის დოკუმენტზე მინდა კითხო, თქვენ თქვით, რომ ქართულ ოცნებას ზეწოლით მოაწერინეს ხელი, თუმცა ნაციონალურ მოძრაობას ჯერ არ მოუწერია ხელი, უნდა ველოდოთ თუ არა იგივე ნიკამელიას დაბრუნების შემდეგ, რომ თქვენი პარტიის ხელმოწერა ამ დოკუმენტზე იქნება. Კი, ნამდვილად ზეწოლის ქვეშ მოაწერინეს ქართულ ოცნებას ხელი, მათ შორის გახსოვთ ბატონ კობახიძის ვიზიტი ამერიკის შეერთებულ შტატებში, რომელიც ძალიან მძიმე ვიზიტი იყო ქართული ოცნებისთვის. მათ შემდეგ წინსწრებად თქვეს, რომ ისინი ხელს აწერდნენ დანიელსონის პირველად დოკუმენტს, თუმცა შემდეგ მათ მოუწიათ, რომ ხელი მოეწერა დოკუმენტზე, რომელიც გაცილებით გაუმჯობესებული იყო, მათ შორის რეფორმების ნაწილში, მათ შორის ადგილობრივი თვითმართველობის ნაწილში, რომელიც იქცა ინსტრუმენტად და რეფერენდუმად, ასე ვთქვათ, იმისთვის, რომ ადამიანები არჩევნები ჩაინიშნოს. ამიტომ დიახ, ეს იყო წნეხით მიღწეული დოკუმენტი და იგივე წნეხიზე კაპიტალიზება უნდა მოახდინოს გონივრულად ოპოზიციამ იმისთვის, რომ შესრულდეს ეს ვალდებულებები და იმისთვის, რომ ეს რეფორმები იყოს არა კოსმეტიკური, არამედ ფუნდამენტური. ამისთვის ჩვენ კრიტიკულად გვჭირდება ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხარდაჭერა და ამან მიმიყვანა ახლა მეორე ნაწილზე თქვენი კითხვისა, რაც შეეხება ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მხრიდან დოკუმენტზე ხელმოწერას. ჩემი მოსაზრება, მე მგონი საზოგადოებისთვის ცნობილია, მე ვთვლი, რომ როგორც მთავარი ოპოზიციური პარტია, როგორც პარტია, რომელმაც რეალურად გაუხსნა ჩვენს ქვეყანას ევროატლანტიკური გზა, აუცილებლად უნდა გავხდეთ ამ შეთანხმების ნაწილი, მათ შორის სწორედ იმისთვის, რომ ჩვენ შევძლოთ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად წნეხის ფონზე ვაიძულოთ ივანიშვილი, რომ ჩაატაროს სამართლიანი და თავისუფალი არჩევნები და
ასეთ არჩევნებში ივანიშვილის რეჟიმს გადარჩენის შანსი არ აქვს. Ეს არის გამორიცხული, ეს აუცილებლად განაპირობებს ვადამდელი არჩევნების ჩანიშნოს და ის ვადამდელი არჩევნების შემდეგ უკვე რეჟიმის ცვლილებას. Ამიტომ ჩემი პერსონალური მოსაზრება ასეთია, ჩვენ მათ შორის პარლამენტშიც უნდა შევიდეთ იმისთვის, რომ ეს რეფორმები განვახორციელოთ, თუმცა იცით და აქაც ვერ ვიქნები, ასე ვთქვათ, ვერანაირ სიახლეს ვერ შემოვიტან ჩვენს დისკუსიაში სამწუხარო ჯერჯერობით, იმიტომ რომ საბოლოო გადაწყვეტილება მიღებული არ არის. ნიკა მელია იმყოფება კიევში, მას ჰქონდა კონსულტაციები ქვეყნის მესამე პრეზიდენტთან, ის აგრძელებს პრინციპში კონსულტაციებს სხვადასხვა პირებთან, რომლებიც ჩართული არიან გადაწყვეტილების მიღების პროცესში და ჩამოსვლის თანავე, ჩემი აზრით, ძალიან მალე შევძლებთ, რომ შევჯერდეთ საბოლოო გადაწყვეტილებას. ძალიან მოკლედ კითხოთ, იმ შემთხვევაში თუ პარტიის პოზიცია არ დაემთხვა თქვენსას, როგორი იქნება თქვენი პირადი ნაბიჯი? Თეანა, მე არ მინდა, რომ მოვლენებს წინ გავუსწრო. ხა, ჩემი პოზიცია ცნობილია, ასევე ბევრი სხვის, რომელიც განსხვავდება, მაგრამ როგორც წესი, მიუხედავად განსხვავებული პოზიციებისა, ჩვენ ვახერხებთ ხოლმე ძალიან კოლეგიალურად მივდივართ კონსენსუალურ გადაწყვეტილებამდე, რომელიც მნიშვნელოვანი იქნება არა ჩემთვის ან რომელიმე ერთეული სხვა პოლიტიკოსისთვის, არამედ მთლიანად პარტიისთვის და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ქვეყნისთვის, იმიტომ რომ ეს არ არის საკითხი, რომელიც არის მხოლოდ რაღაც ვიწრო პარტიული. ეს ცდება პარტიულ ინტერესებს. Ეს არის ეროვნული მნიშვნელობის საკითხი, იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობის მოქმედება დიდწილად განაპირობებს იმას, თუ რამდენად ეფექტური იქნება მთლიანად ოპოზიცია.